COVID პანდემიის დროს დაწესებული რეგულაციების დარღვევისთვის დაჯარიმებული მოქალაქეები ადმინისტრაციული სახელებისაგან გათავისუფლდებიან. ინიციატივა საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე დღეს ევროპასთან ინტეგრაციისა და ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის ერთობლივ სხდომაზე დაჩქარებული წესით განიხილავენ. კანონპროექტი ადმინისტრაციული სახელისგან იმ პირთა გათავისუფლებას ითვალისწინებს, რომლებიც იზოლაციისა ან პირბადის ტარების წესების დარღვევისთვის 2021 წლის 23 ივნისიდან 2023 წლის 4 ივლისის პერიოდში დაჯარებდნენ. კანონპროექტის მიღების შემდეგ ჯარიმისგან გათავისუფლდება 1855 ფიზიკური და 38 იურიდიული პირი. თანხის ჯამური მოცულობა დაახლოებით 5.600.000 ლარია. ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური საკითხთა კომიტეტი სხვა კომიტეტებთან ერთად განიხილავს საკითხს, რომელიც ეხება ადმინისტრაციული სახდელისაგან, ანუ ჯარიმისაგან ათავისუფლებს როგორც ფიზიკურ, ისე იურიდიულ პირებს, როდესაც ამდენ ადამიანს ეხება ჯარიმა და მით უმეტეს ჯარიმა, რომელიც იყო გამოწვეული COVID პანდემიით და რიგ შემთხვევაში ადამიანებს სხვადასხვა მოტივაციით უწევდათ ამ კანონის დარღვევა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ამ ჯარიმის ჩამოწერა და სწორედ ამიტომ მთავრობა მიმართა პარლამენტს ამ ინიციატივით.